You can call a judge, tell her kiss my ass, cause I ain't gon' put. And I ain't going back. Სოხუმის 20 წლამდელთა საკალათბურთო გუნდი საქართველოს ჩემპიონი გახდა. საქართველოს 20 წლამდელთა საკალათბურთო ჩემპიონატის ფინალური სერიის მესამე გადამწყვეტი მატჩი სოხუმს და აკადემიას შორის მართლაც საჩემპიონო გამოდგა. დაძაბული და სანახაობრივი თამაშით ძირითად მოდრომ გამარჯვებული ვერ გამოავლინა. ოვერტაიმში გადასული მატჩის ბოლო წამებზე ჩემპიონის ტიტული უფრო მობილიზებულად მოთამაშეს სოხუმს დარჩა. თემურ კანტუას, ლიკა ქაჯაიასა და კობა პაიჭაძის გატრფილმა სოხუმელებმა მებრძოლის სული გამოავლინეს და დასკვნილ პერიოდში თამაში შემოაბრუნეს. გასარეგულები ვარ ნალატრი ჩემპიონობა. Ასე თქვა, მოვიპოვეთ. ორ მაგაცას ხარულობა ესეთ ურთულეს ბრძოლაში რომ მოვიპოვეთ. შეხედა ძალიან საინტერესო გამოვიდა ნეიტრალური გუშება პირისთვის ალბათ. ყველაზე კარგი სანახაობა იქნებოდა, თავის ოვერტაიმით იყო, თავის ბოლო დაძაბული მომენტებით ყველაფრით და თავის ძალიან გახარებულები ვართ, რომ გავიმართლა და გავიმართლა. უზომოდ ბედნიერები ვართ, რახან გამოიმარჯვა ჩვენმა გუნდმა. პლეიოფში შევხვდით ერთ-ერთ საუკეთესო გუნდს, აკადემიის გუნდს, სადაც მართლა კარგი გამორჩეული მოთამაშეები არიან. პირველი მატჩი ჩვენ გავიმარჯვეთ, მეორეში სამწუხაროდ წავიგეთ, მაგრამ გადამწყვეტ მესამე შეხვედრაში ჩვენ გავიმარჯვეთ. ძალიან ბევრი ხომაგი ესწრებოდა ჩვენს თამაშს, რა ძალიან გასახარებელია. საერთოდ ეს იყო ერთ მუშტად შეკრული გუნდი, ამიტომაც მივახციეთ ამ შედეგს. მაგრამ განსაკუთრებით შეიძლება გამოყო მამუკა ბაზუაშვილი, რომელმაც 16 ქულა და 19 მოხსნა დააგროვა, თორნიკე გაგუა, რომელსაც მატჩის საუკეთესო მოთამაშის პრიზი ერგო და აგრეთვე ტატო ზუზაძე და დავით ლომიძე, რომელმაც 13 ქულა შეძინეს თავის გუნდს. გავახარეთ არამარტო სოხუმელები, არამედ მთლიანი საქართველო. სოხუმი არის არამარტო საკალათბურთო გუნდი, არამედ არის საქართველოს ერთიანობის სიმბოლო. ამიტომაც არის, რომ ძალიან ბევრი ხომაგი ყავს სოხუმს და ფინალურ მატჩზე ხომაგებს შორის იყო გუდაუთის მკვიდრი, ბელარუსში მოღვაწე ცნობილი კომპოზიტორი, მომღერალი და მსახიობი ტარიელ მაისურაძე. დიდი მადლობა ყველა კომაქს. მატჩის შემდეგ გამართულ დაჯილდოვების ცერემონიაზე გადასცეს მედლები და სიგელები ჩემპიონ სოხუმელებს. ვეტერანთა დახმარების ფონდის მიერ დაწესებული გურამ მინაშვილისა და ილარიონ ხაზარაძის სახელობის თასი გამარჯვებული სოხუმის გუნდის კაპიტანმა ტატო ზუზაძემ ჩაიბარა. 20 წლამდელთა ჩემპიონატში დაწესებული იყო ტრაგიკულად დაღუპული ახალგაზრდა კალათბურთელის რაჟიკო დარბაიძის თასი, რომელიც საუკეთესო მოთამაშედ დასახელებულ სოხუმის კალათბურთელს თორნიკე გაგუას მის მაწვამ ლევან დარბაიძემ გადასცა. საჩემპიონო თასით სოხუმელთა კაპიტანი ტატო ზუზაძე კალათბურთის ეროვნული ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტმა ვლადიმერ ბოისამ დააჯილდოვა. მოვიგეთ საქართველოს პირველობა 20 წლამდელთა ჩემპიონატში, დავამარცხეთ აკადემია სამი ქულის სხვაობით. საციხარულო ფაქტია, რომ ჩვენ მოვიგეთ და ორ მაგაც საციხარულოა, იმიტომ რომ სოხუმის წარმოადგენ. ბოლო 5 წლის განმავლობაში საქართველოს 20 წლამდელთა ჩემპიონატში ეს სოხუმის გუნდის მესამე გამარჯვებაა. ულოცავთ სოხუმის გუნდის ყველა წევრს და კომაქს კლუბის წარმატებას. გამარჯობა. ეთერშია გადაცემა აფხაზეთის ურათორიასთან ერთად. დღევანდელ გადაცემაში ნახავთ. გასული კვირის საინფორმაციო გამოშვება. კვირის თემა: სოხუმში ჩატარებული არაღიარებული ქვეყნების მსოფლიო ჩემპიონატი ფეხბურთში. საქართველოს საუკეთესო კალათბურთელი ქალი ანა მაისურაძე. მიამბე აფხაზეთზე ბათუმის მერი გიორგი ერმაკოვი. გასული კვირის მნიშვნელოვანი მოვლენების საინფორმაციო გამოშვება.
Ზუგდიდის რაიონის სოფელ უხში აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის ინიციატივით არასამთავრობო ორგანიზაცია აგორას მიერ მოწყობილი სასათბურე მეურნეობის გახსნის პრეზენტაცია გაიმართა. აღსანიშნავია, რომ ეს პროექტი იაპონიის მთავრობის პროგრამის ფინანსური მხარდაჭერით განხორციელდა. Პროექტის მიზანია სოფელ უხში მცხოვრებ იძულებით გადაადგილებულ პირთა სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესება, მათი ოჯახებისთვის სტაბილური შემოსავლის უზრუნველყოფა და უმუშევრობის შემცირება. Prezentacijas Abkhazetis Autonomiuri Respublikis Mtavrobis Tavmjdomaris Movaliobis Shemsrulebeli Vakhtan Kolbaya, Yaponiis Sagangebo da Sruluplebiani Elchi Sakartveloshi Toshio Kaitani, Sakartvelos Soplis Meurneobis Ministri Otar Danelia, Adgilobrivi Khelisuflebisa da Arasamtavrobos Sektoris Tsaromadgilebi Estrebodnen. Vakhtan Kolbayam Tanadgomisa da Devnilebze Zrunvisatvis Yaponiis Sagangebo da Sruluplebian Elchis Madlobis Sigeli Gadatsa. Chemtvis didi patevia Japonis mutavrobisa da Japonini khalkhis sakhelit monatsireoba mirigo dvevandel gakhsnis tseremoniashi. Unda itkvas rom Zugudidis rayonshi satubris motskobis proekti tsarmatevit dasrulda. Minda agvnishno da uzugavi shroma khverasi vinc aktivurat iko chartuli am proektis formirebasa da gankhorsielebashi. Shesanishnavi ობიექტი ჩაბარდა და დასაქმდება აქ სადაც 30-მდე დევნილი. Მადლობას მოახდენთ იაპონიის მთავრობას, საელჩოს ჩვენს ქვეყანაში, მადლობა ადგილობრივ ხელისუფლებას ბატონ ლევან შონიას ხელმძღვანელობით, მადლობა სოფლის მეურნეობის დეპარტამენტს, ყველა იმათ, ვინც თავისი თვლი შეიტანა საქმეში. ჩვენ გავაგზავნებთ ამ საქმეს, რომლის დევნილთა დასაქმების მეტნაკლებად უზრუნველყოფა. ბოლო წელიწადნახევრის განმავლობაში 7400-დან 13500-მდე გაიზარდა საქართველოს სათბურების რაოდენობა. ეს არის ერთ-ერთი თვალსაჩინო მაგალითი საქართველოსა და იაპონიის მთავრობის ერთობლივი პროექტის, რომელიც ემსახურება დევნილების ჩართულობას ამ პროცესში. ეს არის სასათბურე მეურნეობა, რომელიც გათვლილია ადგილობრივ მოსახლეობაზე, დასაქმდებიან ადგილობრივები და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ის იქნება ასევე ძალიან კარგი სანახაობა, ძალიან კარგი თვალსაჩინოება და კონსულტაციის ძალიან კარგი გარემო იმისთვის, ვისაც ასევე ექნება ინტერესი, რომ განავითაროს თავისი სასათბურე მეურნეობა. სოფელ ხურჩაში ეგრეთ წოდებულ საოკუპაციო საზღვართან 19 მაისს გიგაოთხოზორიას გახმაურებული მკვლელობის ირგვლივ ნებათა ხელვა არ ცხრება. ამ ტრაგიკულ ფაქტს აფხაზეთის საკითხებზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციებისა და საზოგადოების წარმომადგენელთა კოალიციის ლიდერების საგანგებო პრესკონფერენციით გამოეხმაურნენ. კოალიციის წევრებმა მერაბ ჯიქიამ, ზაურ ბედიამ და მერაბ პაპასკერმა დაგმეს ვანდალური მკვლელობა და დამნაშავის დროული და სამართლიანი დასჯა მოითხოვეს. ქვეყნის ხელისუფლებას კი ამ საკითხზე პოლიტიკური, დიპლომატიური და სამართლებრივი ძალისხმევის გააქტიურებისკენ მოუწოდეს. ვგმობთ, რა ამ ამაზრზენ ვანდალურ ადამიანობის ყოველგვარ ჩარჩოებს განცდარ ბარბაროსულ მკვლელობას იმავდროულად მოვითხოვ დამნაშავეთა გარდაუვალ და სამართლიან დასჯას. კარგად გვესმის, რომ ყველასათვის ცნობილ პოლიტიკურ გარემოებათა გამო საქართველოს ცენტრალური ხელისუფლების მიერ აფხაზეთში მიმდინარე პროცესების ფაქტობრივი კონტროლის შეუძლებლობის პირობებში რაოდენ რთულია ამის მიღწევა სამართლებრივი გზით. მიუხედავად ამისა, გამოთქვამთ რწმენას, რომ ჩვენი სახელმწიფო შესაბამისი ორგანოები, სათანადო თანამდებობის პირები შესაძლებლის მაქსიმუმს გააკეთებენ ამ დანაშაულის მონაწილეთა სამართლიანად, კანონის მთელი სიმკაცრით დასასჯელად. ჩვენმა საზოგადოებამ უნდა აღიმაღლოს ხმა, მოახდინოს კონსოლიდაცია და შექმნას ისეთი მექანიზმები, რომ დაცული იქნეს აფხაზეთის ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრები ქართული და არამარტო ქართული მოსახლეობა. უნდა ამოქმედდეს ყველა საერთაშორისო მექანიზმი ამ პრობლემის გადასაჭრელად. ასევე მოუწოდებთ სამართალდამცველ ორგანოებს, რათა მკაცრად გააკონტროლონ ეგრეთ წოდებული გამყოფი ხაზის მიმდებარე ტერიტორია, რათა მსგავსი შემთხვევა არ განმეორდეს. მარტო 82-ის გარესროლა მაგომისროლა ამ მოღალატემ დაქირავებულმა საქართველოს, არამარტო საქართველოს, ჭეშმარიტ აფხაზეთს, ყველა იმ ადამიანს, ვისაც დღეს გული უსგებს მშვიდობისკენ და გვინდა ჩვენ შერიგება, მაგრამ ყველა ბინძურ ხერს ხმარობენ, რომ რაღაცნაირად ჩვენ ისევ ერთმანეთს დაგვაპირისპიროს და იყოს ისევ მესამე ერის მიერ მოგებული. ჩვენ უნდა გავარძელოთ ჩვენი გზა, მშვიდობიანი გზა და არავითარ შემთხვევაში
ერთეული მოდიშამ სიტყვაზე და ნაძირალები ჩვენ ვერ დაგავჩაგებენ, ჩვენ გავაგრძელებთ ჩვენ მშვიდობიან გზას. მოუწოდებთ აფხაზეთში მცხოვრებ ყველა კეთილი ნების ადამიანს დამნაშავეთა სამართლიანი დაჯის საქმეში სრული სოლიდარობისკენ. ნათქვამია აფხაზეთის საკითხებზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციათა და საზოგადოების წარმომადგენელთა კოალიციის მიერ გავრცელებულ განცხადებაში. ხურჩაში მომხდარ მკვლელობაზე საქართველოს პრეზიდენტის ინიციატივით მოწვეულ უშიშროების საბჭოს ხდომაზეც იმსჯელეს. საოკუპაციო ზოლთან უსაფრთხოების ზომების გამკაცრება იყო ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რომელიც უშიშროების საბჭოს მონაწილეებმა განიხილეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს, უსაფრთხოების სამსახურს და საგარეო უწყებას ეგრეთ წოდებულ საზღვართან არსებული ვითარების დეტალურად შესწავლა და სამოქმედო გეგმის შემუშავება დაევალათ. ავალება მიეცათ მინისტრებს და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელს, რომ ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიასთან, რომელიც ის პატრულირებენ, გაიარონ ძალიან დეტალურად ყველა ის საკითხები, რომელიც შეეხება უსაფრთხოებას, რომელიც შეეხება პრევენციებს და მომავალ საბჭოს ხდომას მოახსენონ, რა შეიძლება რომ გაკეთდეს კიდევ უფრო მეტი. როგორც შინაგან საქმეთა მინისტრმა მოგვახსენა, არც ერთი ადამიანით, არც ერთი საპატრულო პოსტით არ შემცირებ და ზუსტად იგივეა, რაც იყო მანამდე. საოკუპაციო ზოლთან მდგომარეობის მონიტორინგის გამკაცრებაზე საუბარი გიგაოთხოზორიას მკვლელობის შემდეგ გააქტიურდა. რაც შეეხება მკვლელის ადგილსამყოფელს, ამ საკითხზე ამდრომდე სხვადასხვა ვერსიები ვრცელდება. გამოძება დაწყებული აქვს სამხედრო პოლიციას. გარში შეხვედრის დროსაც დააფიქსირეს მათ, რომ გამოძება დაწყებულია, მაგრამ დაკავება არ დაგვიდასტურეს არც მათ, ანუ არც უარყვეს, არც დაადასტურეს. ჩვენი ინფორმაციით დაკავებული არ არის. როგორც ჩვენთვის ცნობილია, დაკითხეს ეს პიროვნება და შემდეგ სახელთან გაუსრულობის წესები ჩამოართვეს და ასე განთავისუფლეს. გიგაოთხოზორიას მკვლელობის საკითხზე მიმდინარე გამოძიებაზე ინფორმაციას და ეგრეთ წოდებულ საზღვარზე არსებული მდგომარეობის შესახებ შინაგან საქმეთა სამინისტროსა და უსაფრთხოების სამსახურის ანგარიშს უშიშროების საბჭო მომდევნო ხდომაზე მოისმენს. თბილისის ზღვაზე ეგრეთ წოდებულ ოლიმპიურ სოფელსა და მენაშენეებისგან გამოსყიდულ თანამედროვე სტანდარტებით აშენებულ კორპუსებში 159 დევნილ ოჯახს ბინა გადაეცემა. 31 ივნის პროფესიული კავშირების შენობაში 57 ერთოთახიანი, 64 ოროთახიანი, 33 სამოთახიანი და 5 ოთხოთახიანი ბინა ფარული კენჭისყრის პრინციპით განაწილდა. კენჭისყრის დროს გათვალისწინებული იქნა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა საჭიროებები და მათ ბინები პირველ სართულებზე გადაეცათ. ალექსანდრე ფიფიამ მიიღო დღეს ბინა თბილისის ზღვაზე 159 სხვა ოჯახთან ერთად. ეს არის როგორც თბილისის ზღვაზე, ესე სხვადასხვა უბნებში თბილისის. ეს არის მორიგი ეტაპი თბილისში ბინების გაცემის და წლის ბოლომდე კიდევ 400-ზე მეტი ოჯახი მიიღებს ამ 159-ის გარდა ბინებს. ასე რომ მეულოცოთ ალექსანდრეს. მართლა გახარებული სულით დაგულით ვარ ბინა რომ მივიღე 23 წელი რაც ვარ დევნილები ველოდებით მაგას სულ ვიყავი ან ქირითან ნათესავთან მამიდასთან ცხოვრობდი. ჩემი ბედნიერების დღე არის დადგა ბინა მივიღე და ყველას მინდა გადაუხადო. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა და გაგვეხაროს ჩვენ ახალჭერში და თქვენს გახარებული ყოფილიყავით ყველა, მალე დაბრუნებული ვიყავით ყველა ჩვენ კუთხეებში. 2016 წელს ოლიმპიურ სოფელში და მენაშენეებისგან გამოსყიდულ თბილისის ზღვაზე ახალაშენებულ კორპუსებში საცხოვრებელი ფართის მფლობელი კიდევ 400 დევნილი ოჯახი გახდება. 63 დევნილი ოჯახი ახალი საცხოვრებელი ფართის მფლობელი გახდა ხაშურშიც. საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა განსახლებისა და ლტოლვითა მინისტრმა სოზარ სუბარმა და ხაშურის გამგებელმა გიორგი გურასპაშვილმა დევნილ ოჯახებს ბინის გასაღებები გადასცეს და ახალ მოსახლეობა მიულოცეს. ხაშურში სააკაძის ქუჩა ნომერორში მდებარე შენობას რეაბილიტაცია სამინისტროს დაფინანსებით ჩაუტარდა. სამშენებლო სამუშაოები ტენდერში გამარჯვებულმა კომპანიამ ნომერ მესამე სამშენებლო ტრესტმა განახორციელა. 23 წელიწადია ვცხოვრობ ტყოსაში. მე მოვიდა ეს. ერთ ოსახში. მე მეკუთვნება. სამი პატარა შვილი, შვიდი სული ვარ, სულა. დღეს დიდი მადლობელი ვარ თავრობის, რომ მოგცეს საცხოვრებელი ბინა და ვიგრძენი, რომ ყავს თავრობა, ყავს. სახელმწიფო მართლობა ყავს. შენობაში სულ 85 ბინაა, აქედან 26 ერთოთახიანია, 44 ოროთახიანი და 5 სამოთახიანი. ამ ეტაპზე მხოლოდ 63 ბინა განაწილდა. რაც შეეხება დარჩენილ ბინებს, მიმდინარეობს დევნილი ოჯახების დამატებითი სიების შედგენა, რომლებზეც ეს ფართები განაწილდება. სარეაბილიტაციო სამუშაოები ხაშურში რუსთაველის ქუჩა ნომერ 28-ჩიც მიმდინარეობს, სადაც ბინას 111 დევნილი ოჯახი მიიღებს. აღნიშნული შენობის რეაბილიტაციის დასრულების შემდეგ ხაშურში დევნილი ოჯახების გრძელვადიანი განსახლების პრობლემა საბოლოოდ გადაიჭრება.
აფხაზეთიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა გასვლითი პროფილაქტიკური სამედიცინო გასინჯვები. ასე ეწოდება ფართომასშტაბიანი პროგრამას, რომლის ფარგლებშიც მრავალპროფილიანი უფასო სამედიცინო გამოკვლევები ჩატარდა. პროექტის ინიციატორია აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტრო. გამოვიკვლიეთ ქუთაისში არსებული ორი დენილი საჯარო სკოლის ბავშვები, დაახლოებით 250 მოსწავლე. გამოვლინდა სამწუხაროდ არც თუ ისე სასიამოვნო სხვადასხვა სახის განვითარების პათოლოგია, ხერხემლის, ტანდებგობის დარღვევა, ტერფმბრუდობა და ასე შემდეგ. სკოლას, პედაგოგებს, ბავშვების მშობლებს მიეცათ შესაბამისი რჩევადარიგებები, როგორ უნდა მოიქცნენ, რომ შემდგომში მოხდეს სხვადასხვა პათოლოგიის პრევენცია. ძალიან ბევრი ბავშვია ჩვენ სკოლაში სოციალურად დაუცველი და არ აქვთ მშობლებს იმის საშუალება, რომ ბავშვები ექიმთან მიიყვანონ და მით უმეტეს შემდეგ კიდე უმკურნალონ და რეაბილიტაცია ჩაუტარონ. ამიტომ რა თქმა უნდა, ასეთი ინიციატივები ძალიან კარგი იქნება ჩვენი ბავშვებისათვის. გამოკვლევები ჩატარდა მარნეულში, ქუთაისში, სამტრედიესა და ბაკურციხეში მცხოვრები დევნილებისთვის. ბაკურციხეში დაახლოებით 100-მდე ბენეფიციარი იყო გამოკვლეული, დაახლოებით 400-მდე ამბულატორიული ვიზიტი დაფიქსირდა. აქაც გამოვლინდა რამდენიმე ესეთი ნოზოლოგია, რომლის შესახებ ბენეფიციარი არ იყო ინფორმირებული, მიეცათ მათაც შესაბამისი რეკომენდაციები. ჩვენ ტრადიციად გვაქვს აფხაზეთის მთავრობაში ასეთი გასვლითი ღონისძიებები. ეს არის მორიგი გასვლა მარნეულში, მანამდე ვიყავით ბაკურციხეში, იმერეთის რეგიონში და რაც მთავარია, ჩვენ დავნერგეთ წამლების დარიგება. მომართვიანობა მაქსიმალურია, ვინაიდან სოფელში და რაიონში ვინც არის, ვცდილობთ რომ ყველა მოვიცვათ. დევნილებს გამოკვლევები მაღალ კვალიფიციური ექიმებით დაკომპლექტებულმა სამედიცინო ჯგუფმა ჩაუტარა, რომლის შემადგენლობაში იყვნენ ოჯახის ექიმი, თერაპევტი, პედიატრი, კარდიოლოგი, ქირურგი და სხვა სპეციალობის წარმომადგენლები. პროგრამის ფარგლებში აფხაზეთიდან იძულებით გადაადგილებულ ბენეფიციარებს უფასო მედიკამენტები დაურიგდათ. სამედიცინო აქცია სისტემური ხასიათი აქვს და შემდგომშიც გაგრძელდება. ბავშვთა საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით სამედიცინო აქცია ჩატარდა გივი ჟვანიას სახელობის პედიატრიის აკადემიურ კლინიკაში. აქციაში აფხაზეთიდან დევნილი ბავშვებიც მონაწილეობდნენ. მოზარდებს კონსულტაციებს თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორები და მედიცინის აკადემიური დოქტორები უწევდნენ. კონსულტაცია ჩაუტარდათ სოციალურად დაუცველებს და მათ შორის აფხაზეთიდან დევნილ ბავშვებსაც. კონსულტაციები ჩაუტარდათ ძირითადად ყველა პროფილისა და სპეციალობის ექიმების, ძირითადში ესენი იყვნენ სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორები და აკადემიური ხარისხის მქონე ექიმები. გუშინ აფხაზეთიდან გადმოსულ, გუდაუთის რაიონიდან გადმოსულ 3 წლის ბავშვს ჩაუტარდა ამ კლინიკაში ოპერაცია. დღესდღეობით განყოფილებაში იმყოფება ეს ბავშვი და ვამზადებთ გასაწერად. ბევრი პაციენტები მოდიან მარტო ამ კლინიკაში, ჟვანიას სახელობის პედიატრიის აკადემიური კლინიკაში. პირველი საათისთვის 200-მდე პაციენტმა მოგვიყვა. აქცია გაგრძელდება დღის ბოლომდე და ყველა მსურველი მიიღებს უფასო სამედიცინო დახმარებას. ღონისძიების მიზანია სამედიცინო მომსახურების ხელმისაწვდომობის გაზრდა და ბავშვზე ზრუნვის მიმართულების გაძლიერება. პროგრამის ორგანიზატორია თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტი, გივი ჟვანიას სახელობის პედიატრიის აკადემიური კლინიკა და აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობა. სამედიცინო აქცია საქართველოს შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრი დავით სერგეენკოც ესწრებოდა. კლინიკამ გამოხატა კეთილინება მართლაც მისასალმებელი და ქართული პედიატრიის მართლაც წამყვანი პროფესორები ასევე უანგაროდ უსასყიდლოდ უტარებენ კონსულტაციებს ამ ბავშვებს და შემდგომ ნებისმიერ მკვლევას რაც კი დაჭირდებათ კონსულტაციის შემდეგ. ჯანაშიას სახელობის ეროვნულ მუზეუმში აფხაზეთიდან დევნილი პოეტის, ვაჟა ეგრისელის საიუბილეო საღამო გაიმართა. პოეტ 75 წელი შეუსრულდა. იუბილარს დაბადების დღე მეგობრებმა და ცნობილმა პოეტებმა მიულოცეს. მე ვარ აფხაზეთიდან და ვარ აფხაზეთის მეცნიერებათა აკადემიის პოეტი აკადემიკოსი. ჩემი წიგნების პრეზენტაცია იქნება, განხილვა იქნება, გამოვლენ აკადემიკოსები, დოქტორები, პროფესორები. ბატონი ვაჟა ეგრისელი გახლავთ ფაზის აკადემიის პოეტი აკადემიკოსი, რომელიც იკვლევს კოლხეთის ისტორიას და გულდადათ მიულოცოთ ეს დიდი თარიღი. ბატონ ვაჟოს დიდი ხანია მევისნო როგორც დიდ პოეტს, დიდ პიროვნებას და დიდ პატრიოტს. მთელი კოლხური უძველესი სამყარო აქვს ლექსად ქცეული. უსურვე მომავალში დიდ ხანს ესოსოს და ბევრი შედევრები დაიწეროს ქართული პოეზიის ადიდებლად.
საღამოზე გაიხსენეს ვაჟა ეგრისელის მოღვაწეობა და მომავალში შემოქმედებითი წარმატება უსურვეს. თავის მხრივ კი ვაჟა ეგრისელმა მეგობრებს საჩუქრად თავისი წიგნები გადასცა. ყაზბეგში აფხაზეთის ომის გმირების მორაგბე ძმების ვასიკო და ნუკრი წიკლაურების სახელობის სარაგბო ფესტივალი წელს პირველად ჩატარდა. მასში 12 წლამდე ასაკის მოზარდებისგან დაკომპლექტებულმა 24 გუნდმა მიიღო მონაწილეობა. ტურნირის მიზანია რაგბის განვითარებისა და პოპულარიზაციის ხელშეწყობა. ფესტივალის ორგანიზატორთა განმარტებით სარაგბო ფესტივალი ყოველწლიურ ხასიათს მიიღებს და თამაშები მთელი საქართველოს მასშტაბით გაიმართება. ტურნირის პირველ თამაშს ვასიკო და ნუკრი წიკლაურის ოჯახის წევრები, დენილთა და განსახლების მინისტრი სოზარ სუბარი, საქართველოს რაგბის ეროვნული ნაკრების მწვრთნელის ასისტენტი ლევან მაისაშვილი და ადგილობრივი მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებიც დაესწრნენ. მქონდა ბედნიერება ამ არაჩვეულებრივ ადამიანთან ერთად ვეთამაშა. იმაში დაწყები მორაგბე ვიყავი, ისინი განებდნენ. ერთ გუნდში ვთამაშობდით, მოგვიწია ერთი სეზონი სამხატვრო აკადემიაში ერთად თამაში. ძალიან დიდი გულის ტკივილით ვიხსენებ ამ არაჩვეულებრივ ადამიანს. ყაზბეგში პირველად ტარდება ეს, ძალიან მნიშვნელოვანია. მნიშვნელოვანია იმიტომ, რომ ბევრი პატარა დაწყები მორაგბე ახალგაზრდა, რომელსაც ძალიან დიდი სურვილი აქვს, ეს კიდევ უფრო გაუღვიძებს სურვილს, უფრო მეტ სტიმულს მისცემს. ნუკრი და ვასკა, ჩემი თანაგუნდელები და მეგობრები იყვნენ, ერთად თამაშობდით. მე შემდგომ თანამებრძოლები იყვნენ. ერთად ვიყავით აფხაზეთში და გახსენება ჩემს უდიდესი ბედნიერებაა. უდიდესი ბედნიერებაა, რომ ამ პატარა ბავშვებს ეცოდინება თავიანთი გმირები. ეცოდინება ტრისენ ჟეგვისტები იყვნენ. არ არის აუცილებელი ყველა ბავშვისგან დიდი სპორტსმენი გამოვიდეს, მაგრამ თითქმის გარანტირებულია, ბავშვები გაიზრდებიან. შეგახსენებთ, რომ ტყუპი მორაგბე ძმები, ვასიკო და ნუკრი წიკლაურები და მათი დიშვილები, თემურ და ზურაბ ზალდასტანიშვილები, ბაბუშარის აეროპორტში თვითფრინავის აფეთქებისას დაიღუპნენ. მებრძოლთა ცხედრები აფხაზეთიდან 2 წლის წინ გადმოასვენეს და დიღმის მათა სასაფლაოზე დაკრძალეს. ძალიან მოხარულია, რომ ბიჭების სახელი არავითყდებათ, არავის და გაიხსნეს ტურნე ჩემი ძმების სახელზე, ვასიკო და ნუკრი წიკლაურების. ისენი რეგბს ძალიან დიდი ხანი თამაშობდნენ და ძალიან მაგარი რეგბისტები იყვნენ და მადლობა მინდა ყველას გადაუხადო, ვინც ეს ტურნე ჩაატარა. კვირის თემა. ოკუპირებულ აფხაზეთში არაღიარებული ქვეყნების ფეხბურთის მსოფლიო ჩემპიონატი ჩატარდა. ოკუპირებული აფხაზეთი მორიგ პროვოკაციულ და ხიმილის მომგრელ ნაბიჯს დგამს. სოხუმი არაღიარებული ქვეყნების ფეხბურთის ჩემპიონატს პირველად მასპინძლობს, რომელიც დღეს დაიხურება. ჩემპიონატი ფეხბურთის დამოუკიდებელი ასოციაციების კონფედერაციის ეგიდით ჩატარდა და მასში 24 გუნდის ნაცვლად 12-მა არაღიარებულმა ქვეყნის გუნდმა მიიღო მონაწილეობა. მონაწილეთა შორის არაღიარებული აფხაზეთის, ქურთისტანის, ჩრდილოეთ კვიპროსის, პენჯაბის, ჩაგოს კუნძულის, პადანიის, რეციის, ლაპლანდიის, სომალილენდის, სეკეის, კორეელების ერთობა იაპონიაში და დასავლეთ სომხეთის გუნდებია.
ფეხბურთის დამოუკიდებელი ასოციაციების კონფედერაცია სამომავლოდ მონაწილე გუნდების რაოდენობის გაზრდას აპირებს. მაშინ, როდესაც 12-მა არაღიარებულმა სახელმწიფომ ტურნირში მონაწილეობაზე უარი თქვა. ზანზიბარი, სირიის არამეელები, აიმარა, ნიცის საგრაფო, დარფური, ელან ვანინი, ტამილ ილამი, ოქსიტანია, კვებეკი, ბოშათა გუნდი. ამ გუნდებს შორის რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს, ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთისა და მთიანი ყარაბახის გუნდებიცაა, რომლებმაც ჩემპიონატს ბოიკოტი გამოუცხადეს. ქართული მხარის განცხადებით ჩემპიონატში მონაწილე გუნდები ის არაღიარებული სახელმწიფოებია, რომელთა გეოგრაფიული მდებარეობა ბევრმა არ იცის. ეს არის გარკული კერძო ინიციატივა, ეს არ არის მსოფლიო ფეხბურთის ჩემპიონატი, როგორც ამის წარმოჩენას ცდილობენ მესვეურები. ჩამოთვლილი არის ერთეულები, რომელსაც არ ვიცნობთ, არ იცნობს გეოგრაფია, არ იცნობს საერთაშორისო ურთიერთობები, რა თქმა უნდა, არ ვიცნობ ჩვენც. ეს არის არაღიარებული თუ თვითგამოცხადებული ერთეულების რაღაც ერთობლიობა, რომელთაც გადაწყვიტეს ფეხბურთის თამაში და ალბათ ამ ჭრილში უნდა შევხედოთ ამ ყველაფერს. ხდება კერძო პირების და კერძო ორგანიზაციების მიერ და რიგ შემთხვევაში სახელმწიფოები არ უშვებენ იმ გუნდებს, რომელიც არაღიარებული წარმონაქმნებიდან ჩამოდიან. ასე იყო შარშანტო შარშანწან უნგრეთში, სადაც ოსეთის და აფხაზეთის ეგრეთ წოდებული რესპუბლიკების გუნდები არ დაუშვეს. არაღიარებული წარმონაქმნები ცდილობენ, რომ რაღაც შეჯიბრება ჩაატარონ. ახლა ეს იგივეა, რომ 10 კაცი შეგროვდეს დაუშვა და საგარეჯოში იჭიდაონ და მსოფლიო ჩემპიონატზე დამაცხადონ ვიღაცა. ასეთი სიტუაციაა და თუ ნახავ თქვენ იქ ჩამონათვალე, რომელიც არის რა გუნდები ციხებულობენ მონაწილეობას, მათი 90% არავის არ გაუგონია, ვერ მეგონი არასდროს. მიუხედავად იმისა, რომ ჩემპიონატის მონაწილე არაღიარებული ქვეყნების გუნდები ფიფას შემადგენლობაში არ შედიან, ცნობილი გახდა, რომ სოხუმს ფიფას აგენტები დაგ ლარსონი და სერგეი აზიზოვი სტუმრობდნენ, რომლებმაც საგანგებო პრესკონფერენციაზე სკანდალური განცხადებები გააკეთეს. ფიფას აგენტებმა დე-ფაქტო აფხაზეთის პროვოკაციული წინადადებები გაახმაურეს, რომლის თანახმად არაღიარებული სეპარატისტული რეჟიმი ფიფაში გაწევრიანებას მოითხოვს. სერგეი აზიზოვის განმარტებით ამ საკითხზე ფიფასთან მიმდინარეობს მოლაპარაკებები, რომელსაც დაგ ლარსონი აწარმოებს. ჩვენ ვთვლით, რომ აფხაზეთი არის ღირსეული ქვეყანა, რომელიც ფიფას უნდა წარმოადგენდეს, რადგანაც მას აქვს მიწა, ენა და ყავს მთავრობა. ყველაფრის გარდა აქვს ხარისხიანი ფეხბურთი, აცხადებს აზიზოვი. ოკუპირებული, არაღიარებული აფხაზეთის სტრაფვა ფიფაში გაწევრიანებისკენ მართლაც სასაცილოა ამ კარიკატურული ჩემპიონატის ფონზე. ფიფას აგენტების განცხადებებზე კი მწვავეა ოფიციალური თბილისის რეაქცია, რომელიც მსოფლიო ფეხბურთის მართულ ორგანოს სტრაფი რეაგირებისკენ მოუწოდებს. საქართველოს ფეხბურთის ფედერაციაში განმარტავენ, რომ უცხოელი აგენტების განცხადებები არ წარმოადგენს ფიფას ოფიციალურ პოზიციას. თბილისის ფეხბურთის ფედერაციიდან ფიფას უკვე დაუკავშირდნენ და ამ აგენტების განცხადებებზე რეაგირება მოსთხოვეს. ჩვენ გვაქვს კომუნიკაცია ფიფასთან და უეფასთან, ეს ქვეყნები არ არიან აღიარებული არც ერთი საერთაშორისო საფეხბურთო ორგანიზაციის მიერ, შესაბამისად ვერც უეფას და ვერც ფიფას პატრონაჟით ვერ მიმდინარეობს ეს შეჯიბრი. ჩვენ კომუნიკაცია გვაქვს ფიფასთან და მათ კიდევ ერთხელ დაგვიდასტურეს თავიანთი პოზიციის შესახებ, უცვლელი პოზიციის შესახებ. რაც შეეხება კონკრეტულ პიროვნებებს, შვედ ლარსენს და კიდევ რუს აზიზოვს, თუ არ ვცდები, ისინი არიან ფიფაში დარეგისტრირებული აგენტები. ფიფაში დარეგისტრირებული აგენტები ძალიან ბევრი არიან, მათ გარდა ვერანაირად მათი განცხადება ვერ იქნება ჩვენთვის ფიფას ოფიციალური პოზიცია. მათი ქმედებების შესახებ ჩვენ მაქსიმალური ინფორმაციას, რომელიც ჩვენ ხელთ იქნება, რა თქმა უნდა, ფიფას მივაწვით, თუმცა კონკრეტული ქმედებები ფიფას მხრიდან იქნება გასაკეთებული. დღევანდელ სიტუაციაში, როდესაც საქართველოს ერთიანობას, ტერიტორიულ ერთიანობას აღიარებს მთელი მსოფლიო, ვიღაცა მიიღოს გადაწყვეტილება, ან ვიღაცა ჯგუფმა, რომ ფიფაში ან უეფაში მიიღონ აფხაზეთის ნაკრები, ეს გამორიცხულია. აგენტის, ასე ვთქვათ, კერძო პირის ჩასვლა არა ფიფას ეგიდით, არამედ პირადი სურვილით იქ ჩასვლა და ვიღაცის მოძიება, რომ შემდეგ მას რომელიმე გუნდში ითამაშოს მას, ეს მათ შეუძლიათ, მაგრამ ამას არავითარი შეხება არ აქვს არც ფიფასთან, არც უეფასთან და არც ერთ იურიდიულ ორგანოსთან, რომელიც მსოფლიოში სპორტს განაგებს. სოხუმში მიმდინარე ჩემპიონატის შეფასებისას აფხაზეთის ეგრეთ წოდებულმა პრეზიდენტმა რაულ ხაჯიმბამ აფხაზ ხალხს მსოფლიო ხალხთა დიდი ოჯახის კაშკაშა და თვითმყოფადი ნაწილი უწოდა და იქვე დაძინა, რომ ვერავინ ვერ შეძლებს მათ იზოლირებას საერთაშორისო ურთიერთობებისგან. როგორც აფხაზური სააგენტო წერს კონიფას ეგიდით, აფხაზეთში მიმდინარე მსოფლიო ჩემპიონატმა დიდი ინტერესი გამოიწვია, რაც კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს აფხაზეთის საერთაშორისო იზოლირების მიმართ საქართველოს პოლიტიკის მარცხს, წერს აფხაზური სააგენტო.
Изолација се араќете сакартоло, апхазечим цхореби мусахлобис, тувид ми араќете да мат изолација се сари са окупација режими да мачорис де факто хели суплебац, им методеби троарит, кама втухларте би чему са зрули да схоз хобарика де бите с територија, карко улише перхебе би екне ба мусахлобис, им нац илсмаинц ромосат сур са игос магалтат, картоли паспорти да им окзаурес суплеш. Ирикит сакартолос хели суплеба, мравалкзи сац хадепс, Ром чуени амутана ирекит асети гасасвели кондет абхазетис региони смат схолеблебс, да метит сим задари шеставазос арамарто сакутари паспорти, арамед из перспектива ромел смале кагуахснеба еврокавшуртан увизуми мошлис перспектива. Сохмис ეგრეთ წოდებულ მსოფლიო ჩემპიონატზე საერთაშორისო ავტორიტეტის და იმიჯის გამტკიცებაზე მზრუნველ ოკუპირებულ აფხაზეთს იმედები გაუცრუვდა. Ცნობილი გახდა, რომ უცხოელ სტუმრებს თავი ვერ მოაწონა. Როგორც აფხაზური სააგენტო იუწყება, ერაყიდან ჩასულმა ქურთმა ფეხბურთელებმა ოკუპირებულ სოხუმს სასტუმრო დაუწუნეს. Მიზეზად კი მოძველებული ავეჯი და ტელევიზორი დაასახელეს. Საქართველოს საუკეთესო კალათბურთელი ქალი, ანა მაისურაძე ჩვენ სიუჟეტში. Tell me who can stop me. I'm in the zone. Competition's none in a league of my own. All about the W. მე ვარ ანა მაისურაძე, დავიბადე ქალაქ სოხუმში. 5 წლის ვიყავი, რომ ჩამოვედით იძულებით სოხუმიდან და მის მერე ვცხოვრობ თბილისში. დავამთავრე წმინდა ნიკოლოზის საერთაშორისო უნივერსიტეტი ფიზიკური აღზრდის სპეციალობით ბაკალავრის ხარისხით. დავდიოდი ჩოგბურთიც უბრალოდ კარატე და რაღაც შენთავს რო ვერიპოვი და ვიპოვე კალათბურთზე, წავიდი კალათბურთზე და დავწესე ერთ. პირველი ნაბიჯები იყო ის, რომ 30 ბიჭში ვარჯიშობდი ერთი გოგო. სოხუმის გუნდში ვარჯიშობდი და 4 წელი ვივარჯიშე ბიჭებთან ერთად. Და აქედან დაიწყო პირველი ნაბიჯები. Მერე გადავედი, ესეთი სოხუმის გუნდი იყო და აფხაზეთის ნაკრები ერქვა და იქ ვიყავი კაპიტანი, შოთა ქოიავა იყო ჩვენი ტრენერი. როცა აფხაზეთის გუნდში ვთამაშობდი, ეს იყო მაშინ რაიონული ჩემპიონატები იყო, აი ეს ანი სამგორი ესე იყოფოდა და მან სულ ჩემპიონები ვიყავით. Мере ГПИში ხშირ შემთხვევაში გავდიოდით მეორეზე, იშვიათად პირველზე, იმიტომ რომ კონკურენტი თესეუ ძალიან ძლიერი იყო, ასე ვთქვათ. თესეუში მე პირველი, ოლიმში პირველი და უკვე მეხუთე წელია ვეჯინში სულ პირველი და 2014 წელს გავხდი 2014 წლის საუკეთესო ქალი კალათბურთელი და 2015 წელს ასევე ვეჯინის გუნდში გავხდი 2015 წელს საუკეთესო ქალი კალათბურთელი. Ана супатара იყო, როდესაც ჩემთან მოვიდა სავარჯიშოთ. Машин მე მყავდა მხოლოდ ბიჭების გუნდი. საკალათბურთო კლუბი სოხუმი, ადრე იყო კოლხას სახელით გამოვიდიოდით. Машин თამაშობდა ჩვენთან ან. Და ერთი გოგო იყო, ვინც ვარჯიშობდა ბიჭებთან ერთად. აი, არაფრით არ ჩამოუვარდებოდა ბიჭებს. პირიქით, ჯობდა კიდევაც. Иго ესეთი შემთხვევა საერთოდ მინი კალათბურთში დაშვებულია გოგოების და ბიჭების ერთად თამაში და ანა დაგვემატა ვითამაშე და ჩემპიონებიც გავხდი და ერთ-ერთი საუკეთესო იყო მათ შორის ანა. რამდენიმე წელი ვარჯიშა ჩემთან, შემდეგ გადავიდა სხვაგან და აი რა შეიძლება ითქვას, აი ძალიან შრომის მოყვარეა და მიზანდასახული. თუ რამეს დაისახავს მიზანს, აუცილებლად მიაღწევს. 4 წელი ერაც ვეჯინი, როგორც ასეთი გუნდი არსებობს. რა შეეხება ანის ჩვენს გუნდშია უკვე მე 3 წელია, 3 წელი ერაც თამაშობს წარმატებით. შემიძლია ვთქვა, რომ სამჯერ იყო MVP, ანუ საუკეთესო მოთამაშე. წლის საუკეთესო მოთამაშე ქალთა ლიგაში. ასევე ნუ ჩვენთვის საამაყოა რომ ვეჯინი არის 4-ის საქართველოს ჩემპიონატის ქალთა ჩემპიონატის გამარჯვებული. ასევე მიღებული გვაქვს თასი ქალთა კალათბურთის ჩემპიონატის. ერთ მნიშვნელოვან შემიძლია აღვნიშნოთ ერთ-ერთი ლიდერია გუნდის. და ნუ საუკეთესოა იმ პოზიციაზე, რა პოზიციაზეც თამაშობს, არის მეორე, მესამე ნომერი, ძირითადად მეორე ნომერი. და ნუ რამოდენიმე ჯერ ქონდა მოწვევა თურქეთიდან, მაგრამ ნუ ისე მოხდა რომ ოჯახურ პირობების გამო ვერ წავიდა. თუმცა ზაფხულობით 3-3-ზე კალათბურთის, ესე იგი აქტიურად იღებს ხოლმე მონაწილეობას თურქეთში კალათბურთში მიმართება. წელსაციყმაში ჩასულები შარშანაც მეორე ადგილზე გავიდნენ, ან საკუთ დიდი ესე რომ თქვათ მიღწევა, იმიტომ რომ თურქეთში როგორც ქალთა კალათბურთი და ზოგადად კალათბურთი ბევრად უფრო მაღალ დონეზეა და ბევრად უფრო მეტი ესე რომ თქვათ ხელშეწყობა აქვს. მოწვევა მქონდა თურქეთიდან, კერძოდ სამსუნის კლუბიდან, 6 თვიანი მე და ჩემ ერთგუნდელს.
და ვითამაშებით 6 თვე იქ, მაგრამ მე უარი განუცხადე და არ წავიდე, შეიძლება და ჩემი გუნდელი არ წავიდა. მე მყავს შვილი გოგონა მია 7 წლის, მეორე კლასელი, დადის ცეკვაზე, მუსიკაზე, კარგად სწავლობს. უყვარს სპორტი, ხშირად დამყვება დარბაზში და გულშემატკივრობს და აქტიურად არის ესეც ჩართული, მინდა გითხრა დედის ასეთ სპორტულ ცხოვრებაში. ვთვლი რომ კარგი დედა ვარ, იმიტომ რომ მაქსიმალურად ვუთმობ დროს შვილს, დამყავს, არავის არ ვაყოლებ სადმე წასვლათ უნდა და მაქსიმალურად მე მივყვები ყველგან, მე დამყავს და ბევრ წრეზე დადის. თავისუფალი დრო მაქვს ძალიან მცირე, მაგრამ ჩემ თავისუფალ დროს ვუთმობ ჩემ მეგობრებს. რომელთანაც გავდივართ სადმე, ვიკრიბებით, ხალისობთ და გავყავს დრო ძალიან კარგად და სასიამოვნოდ. ჩვენი გუნდი არის ერთი დიდი ოჯახი, რომელიც მრავალი წელია მოდის და დღემდე ესე გრძელდება და დავნათესავდით და რა ვიცი, ძალიან მაგრად ვართ. მე დაანი 15 წელია კალბურს თამაშობთ. როგორც მეგობარი და ადამიანი არის არაჩვეულებრივი. პირველ რიგში ეს ურთიერთობა ყველაზე ძვირფასი ჩვენთვის, დასაფასებელი. აქედან გამომდინარეა, რომ ჩვენ ძალიან ახლოს ვართ ოჯახებითაც. ოჯახიდან ხელშეწყობა ქონდა ძალიან კარგი, იმიტომ რომ მამაჩემი იყო ძალიან ცნობილი მოჭიდავე და სპორტსმენი და თითქმის ჩვენი სანთესაო ვართ სპორტსმენები. და ხელშეწყობა ქონდა ძალიან მაგარი და აი არ ვიცი რა, ძალიან შემართებით და რავისაც მივახწე მაგათ დამსახურება ნამდვილად. როცა დავამთავრებ კარიერას, მე ალბათ ისევ დავჭები სპორტში. რუბრიკაში მეამბე აფხაზეთზე ბათუმის მერი გიორგი ერმაკოვი აფხაზეთში გატარებულ წლებს იხსენებს. ძალიან ბევრი ყავს აფხაზი მეგობარი და ყმობის გარკვეული დრო გატარებული მაქვს აფხაზეთში. ძალიან დიდი დრო. ეს იყო რაღაც პერიოდი, როდესაც ვისვენებდით. მე ისიც მინდა გითხრათ, რომ სოხუმში თარხნიშვილის ქუჩაზე ბაბუამ სახლი ააშენა. და ძალიან უყვარდა ეს ქალაქი და გადაწყვეტილი ჰქონდა, რომ სიბერე იქ გაეტარებინა, მაგრამ ბაბუა ცოტა ადრე გარდაიცვალა და გარდაცვალებამდე ეს სახლი აჩუქა ნათესავებს. საშენებული სახლი, რომელიც საშენებაში მამაც მონაწილეობას ღებულობდა, ჩემი პატარა იყო, მიყვებოდა ხშირად. ვიძებიც ჩემი, ასე რომ სოხუმთან ძალიან ახლო ურთიერთობა და ახლო დამოკიდებულება მაქვს. ძალიან ბევრი ნათესავი მყავს, ძალიან ბევრი მეგობარი მყავს სოხუმში და ერთი წელი კიდეც იყო მაშინ გორკის სახელობის უნივერსიტეტ ზღვისპირა პარკში სოხუმის, რომელშიც ერთი წლის განმავლობაში მე ვსწავლობდი. მაშინ იყო ისტორია იურიდიული ფაკულტეტი, იყო ესეთი სამართალწოდნეობის ფაკულტეტზე ვსწავლობდი და სხვათა შორის ვსწავლობდი აფხაზური სექტორი იყო. ორნი ვიყავით, ქართველი. ხო, დარჩენი იყვნენ სულ აფხაზები, ახლაც მახსოვს, ახლა მაგათი გვარები, მეგობრები მყავს, ქეძბა, არშბა, ცარგუში იყო, კამკია, ზვედელავა, რა ვიცი, ძალიან ბევრი. რომელთანაც ურთიერთობა ჰქონდა, აი ბოლომდე რამონელჯერ მომიწია მე რო ჩასვლა და აი პერიოდი, როდესაც ჩვენ უკვე აღარ ვსწავლობდით ერთად, თქვათ მე შემდგომ სწავლა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში გავაგრძელე. ამ პერიოდის მერეც ერთმანეთს სტუმრობდით სოხუმშიც, ბათუმშიც ჩამოდიოდნენ ძალიან ხშირად. იმ ერთი წლის განმავლობაში არ დამავიწყდება ის ოჯახი, რომელიც, რა ვიცი, აი ჩემს ოჯახად ვლიდი, მე და ბებია ვიყავით სოხუმში, რომელიც მივლიდა და ძალიან ახლო ურთიერთობა ჰქონდა არჟბების ოჯახი იყო სხვათა შორის. მაშინ გაზეთი გამოდიოდა სოხუმში, სამენოვანი გაზეთი იყო, სავეცკაი აფხაზია იყო, რუსულ ენაზე, აფხაზურ ენაზე იყო და იყო ქართულ ენაზე და რუსული გამოცემის თუ არ ვთები სავეცკაი აფხაზიას რედაქტორი იყო ესეთი არაჩვეულებრივი კაცი იყო ტარიელ არჟბა. ვისთანაც ცხოვრობდით სახლში, ძალიან ახლო ურთიერთობა ჰქონდა, ეს კელასურში იყო. სოხუმი ვიცი ალბათ როგორც საკუთარი ქალაქი, საკუთარი სახლი, საკუთარი უბანი ისე. იმ ერთი წლის განმავლობაში მიუხედავად ამისა, რომ ძალიან ხშირად დავდიოდით, დღე არ გავიდოდა ალბათ, ქორწილი იყო თუ წუხრის დღეები იყო, გუდაუთა იყო, სხვა ქალაქები იყო, რაიონი იყო, ძალიან თბილი
დამოკიდებულება ჰქონდა და რომ ცეთქვა ვინმეს იმ დროისათვის რომ ესეთი პერსპექტივა ჩვენ გველოდა თქვა გარკვეული დროის დადგომის შემდეგ ეს იყო წარმოუდგენელი ამას გეუბნებით სრული პასუხისმგებლობით ქეცბა ყავდა თანაკურსელი თან პარალელურად იყო აფხაზეთის მაშინდელ მინისტრთა საბჭოში ფოტოკორესპონდენტად მუშაობდა და აი ეს გადაღებული სურათების ბეჭდით დამოწმებული ქონდა რაღაც პროფესიონალი ძალიან ბევრი შერეული ოჯახები იყო სარგუში ყავდა კურსელი დედა ქართველი ყავდა мама აფხაზი ყავდა ძალიან ბევრი იყო ესეთი ოჯახები პედაგოგები არაჩვეულებრივი ხაჟბა იყო რომელიც უშუალოდ სამართალს გვასწავლიდა ძალიან კარგი მოგონებები და ძალიან კარგი ურთიერთობები რომელიც დარჩება ყოველ შემთხვევაში მეხსიერებას ქართველებსა და აფხაზებს შორის ურთიერთობას ხმა დაძაბეს. ეს არის მოყოლებული საბჭოთა პერიოდიდან, როდესაც ყოველთვის რაღაც აი ნაღმის სახის რაღაცა იდებოდა, რაც საომავლოდ იძლეოდა იმის საშუალებას, რომ ნებისმიერ რეგიონში, ნებისმიერ კუთხეში მომხდარიყო ანალოგიური და ამის უამრავი მაგალითი გვაქვს, ეს საქართველოში არ მოხდა მარტო. საუბედუროდ და სავალალოდ ჩვენთვის ყველასთვის მე გულისხმობ ქართველებსაც და აფხაზებსაც უნიათო არა პასუხისმგებლობით სავსე ადამიანები აღყვნენ ამას ყველაფერს და 2 3 ან 4 თქვათ მართველის ან სახელმწიფო მოხელის არასწორ ნააზრებს და არასწორ ნაბიჯს მოყვა ამხელა ტრაგედია ისტორიულად ძალიან ახლო ურთიერთობა გვაქვს. ჩვენ კიდე ერთხელ ვამბობ ამას ნიტონათ არ ვამბობ, დები და ძმები ვართ. მე მეგობარს ჩემსას აფხაზი ვინც ყავს, თვლი მას შეიძლება არ იყოს შენი სისხლით და ღვიძლი ნათესავი ან ძმა, მაგრამ ეს ურთიერთობა ჩვენთან მოდის ბაბუებით, დიდი ბაბუებით, დიდი ბებიებით, ჩვენი მშობლებით, ჩვენ მეგობრობთ, ჩვენი შვილები მეგობრობენ. ასე რომ დარწმუნებული ვარ ამაში. მას დრო ჭირდება უბრალოდ უფრო მოიფეროთ უნდა ერთმანეთს და მაჩვენოთ ყველაფერი ის კარგი რაც გვაქვს ჩვენ და რაც არ დაგვიკარგავს. ეს ურთიერთობა ყოველთვის იყო, არის და იმედია აღდგება უფრო მეტი თქვა თავისი ხარისხით და მაჩვენებლით უფრო მეტი იქნება და საბოლოო ჯამში ქართველებს და აფხაზებს როგორც ცხოვრობთ ერთად, მაგრამ უკვე მთლიანად მთელი ჩვენი ქვეყნის ტერიტორიაზე ერთად ვიცხოვრებთ და ვიცხოვრებთ ბედნიერად და ვიცხოვრებთ კარგად სხვების ჯინას. ჩვენ ერთი კვირით გემშვიდობებით. ნახვამდის.